მოგესალმებით, მოგეხსენებათ უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 1 თებერვლიდან საქართველოს რამდენიმე რეგიონში სკოლებში სწავლა ახლდება. თამარ ლორია იქნება ჩვენი გადაცემის ჰეშთეგის, კონკრეტულად კი ამ ვიდეოს სტუმარი. თამარი ნორვეგიის განათლების დეპარტამენტის მრჩეველია, ჩემოგთავაზებთ ერთგვარ ურთიერთშედარებით ანალიზს. თამარ, მოგესალმებით. პირველი კითხვა იქნება შემდეგი: COVID პანდემიის დაწყებისას როგორ შეხვდა პანდემიას თავად ნორვეგია, განათლების სისტემა და პირადად თქვენს წინაშე რა ამოცანები დადგა დღის წესრიგში? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ნორვეგიისთვის ეს იყო შოკი, ასე ვიტყვი, როდესაც პანდემია დაიწყო და სკოლები და ბაღები უნდა დახურულიყო, ასე ვთქვათ. საერთოდ საგანმანათლებლო სისტემას აქ პოლიტიკურ დონეზე ძალიან მაღალი ადგილი უკავია. და ძალიან კარგად მახსოვს პრემიერ-მინისტრის გამოსვლა და მე მგონი არავის არ დაავიწყდება. 12 მარტს გამოვიდა და თქვა, რომ მისთვის იყო უმძიმესი გადაწყვეტილება, რაც პრემიერ-მინისტრობის პერიოდში უნდა მიიღო, ანუ სკოლები და ბაღები უნდა დახურულიყო. მაგრამ რა მოხდა ამის შემდგომ, ხო? ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 6 კვირის განმავლობაში დახურული იყო ეს სისტემა და ონლაინ რეჟიმში იყო გადასული. ამისათვის მართალი რომ გითხრათ, საკმაოდ მომზადებული იყო ქვეყანა. ანუ ეს ინფრასტრუქტურა რაც საჭირო იყო ონლაინ სწავლებისთვის, ეს არსებობდა, ასე ვთქვათ, უნარჩვევები პედაგოგებს ძალიან კარგად აქვთ განვითარებული, ხო, ინტერნეტის მოხმარების, არსებობს ძალიან ბევრი უკვე განვითარებული აპლიკაცია, საგანმანათლებლო აპლიკაციები, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, ადვილად მოხდა ამის გადართვა ფიზიკური გარემოდან ონლაინ რეჟიმში. ეს ძალიან დიდი პრობლემა, ასე ვთქვათ, არ ყოფილა, მაგრამ პრობლემა იყო ის, რომ ეს არ უნდა შენარჩუნებულიყო ეს პროცესი, ხო, ბავშვები უნდა დაბრუნებულიყვნენ გარემო. ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო, დაიხურა სკოლები და ბაღები, მაგრამ რაღაცა გარკვეული ჯგუფებისთვის მაინც ფიზიკურად დარჩა ღიად. მაგალითად, საჭიროების მქონე ბავშვებისთვის, იქ სადაც იყო ამის შესაძლებლობა, ისინი უნდა ყოფილიყვნენ ისევ ფიზიკურად სკოლებში და ბაღებში, და ასევე ისეთი ბავშვებისთვის, რომელთა მშობლებსაც რაღაცა კრიტიკული თანამდებობები ეკავათ, საზოგადოების მაგალითად ექიმები იყვნენ ან მეხანძრე და ასე შემდეგ, მშობლები უნდა ყოფილიყვნენ სამსახურში, ან ბავშვები ფიზიკურად უნდა ყოფილიყვნენ სკოლებში და ბაღებში. ფაქტობრივად მთელ მსოფლიოში ჩვენ მივიღეთ რეალობა, როდესაც ფიზიკური სივრციდან რეალურ სივრცეში გადაინაცვლა განათლების მიღებამ. აი, თქვენ შემთხვევაში, ნორვეგიის შემთხვევაში როგორ ამუშავდა სწორედ ეს მოდელი, თქვათ, რა ტიპის მოდელი აერჩია ნორვეგიამ, ეს იქნება ჰიბრიდული თუ სხვა ტიპის მოდელები, და აი ამ პროცესში, თქვათ, ჩართული ბავშვების სტრესის შესამცირებლად რა ნაბიჯები გადადგით? სამედიცინო პერსონალთან ერთად იყო ძალიან აქტიურად ჩართული საგანმანათლებლო სფერო, ანუ განათლების სპეციალისტები, სოციალური სფერო სპეციალისტები, ეს ჯგუფი შეიქმნა, რომელსაც უნდა შეემუშავებინა გაიდლაინები, თუ როგორ უნდა გახსნილიყო სკოლა. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამ 6 კვირის განმავლობაში, როდესაც ბავშვები იჯდნენ და ონლაინ სწავლობდნენ, ასე ვთქვათ, ეს ადამიანები 24 საათის განმავლობაში მუშაობდნენ იმისთვის, რომ სკოლები და ბაღები დაბრუნებოდათ ისევ ბავშვებს. ალბათ დღე არ გადიოდა, როდესაც პრემიერ-მინისტრი განათლების მინისტრთან ერთად მართავდა ყოველთვის კონფერენციას და, ასე ვთქვათ, მშობლებს და ბავშვებს აცნობდა ინფორმაციას, თუ რა ეტაპზე ვიყავით ამ დღის მონაცემებით. ასევე განათლების მინისტრი, აქ ბავშვთა დაცვის მინისტრიც არის, ერთად აკეთებდა პრესკონფერენციას მხოლოდ ბავშვებისთვის. თამარ, ალბათ თქვენ აკვირდებოდით საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, ვერ ხედავდით ჩვენ ისეთ, ასე ვთქვათ, გზავნილებს, რომლებიც უშუალოდ ორიენტირებულიყვნენ ბავშვებზე. თუმცა ჩვენ ყოველთვის გვესმის, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან, რომ ბავშვები არის ქვეყნის მომავალი, ასე შემდეგ. საინტერესოა ფსიქოლოგიურ დონეზე, ხო, ვთქვათ, ნორვეგიაში როგორ მიდიოდა, ვთქვათ, რა ტიპის, ვთქვათ, რესურსებს სთავაზობდა სახელმწიფო იმისთვის, რომ ეს სტრესი, რაც ბავშვებში გაჩნდა, მინიმუმამდე დასულიყო და სანამ სკოლაში დაბრუნდებოდნენ, მათ რომ, ვთქვათ, კონკრეტულად ეს რაღაც ჩამორჩენა შეიძლება ითქვას, ან თუნდაც რაღაც გაუცხოება არ ქონოდეთ სკოლის და ასე შემდეგ. Ну максималурат იყო აქტიური პედაგოგების ჩართულობა ამ შემთხვევაში. Ну, რა თქმა უნდა, ონლაინ რეჟიმში იყო, მაგრამ პედაგოგს და ბავშვს ჰქონდა ძალიან აქტიური ურთიერთობა 1:1-ზე, ასე ვთქვათ. ანუ არა 30 ბავშვს ხვდებოდა პედაგოგი მაგალითად, არამედ ცდილობდა, რომ ეს ჯგუფები უფრო პატარ-პატარა ჯგუფებად დაიყოთ და ხანდახან 1:1-ზეც ჰქონოდა პედაგოგს ძალიან აქტიური შეხვედრა ბავშვთან, რათა ბავშვი უფრო გახსნილი ყოფილიყო და თავის ემოციურ მდგომარეობაზე შეძლებოდა საუბარი. ასევე მშობლებს
მოსწავლეებს და პედაგოგებს ჰქონდათ ძალიან აქტიური კავშირი ონლაინ რეჟიმში, სადაც პედაგოგები ასე ვთქვათ საქმის კურსში იყვნენ, თუ როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი სახლის გარემოში, რა სირთულეები ჰქონდათ ბავშვებს და ასე შემდეგ. ეს ვალდებულები, რომლებიც დეკლარატიული ხასიათისაა, ხოლმე ძალიან რთულია ბავშვებს აუხსნა, ხო? მაგალითად, კოვიდ პანდემიისას ვთქვათ გავრცელების თვალსაზრისით ის რომ ვთქვათ სახეზე ხელი არ უნდა მოიკიდო, ნიღაბი არ გაიშო, რთულია რომ ბავშვ ამის შესახებ ესაუბრონ. და ვთქვათ ნორვეგიის მაგალითზე შეესთავაზეს თუ არა ეგრეთ წოდებული, შეიძლება ითქვას ბუკლეტები, გზამკვლევები ბავშვებისთვის გასაგებენაზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის რომ ბავშვისთვის გასაგებენაზე იყოს ეს ყველაფერი, თუ არ და ასე ვთქვათ ასრს კარგავს, ხო? ანუ ბავშვმა უნდა გაიგოს თუ როგორ უნდა მოიქცეს. ძირითადი გაიდლაინი, რაც სამინისტრომ აქ შეიმუშავა, ეფუძნება გაჩვენებთ ესეთი მოდელია, ასე ვთქვათ, შუქნიშნის მოდელი, სადაც აღწერილია სხვადასხვა სიტუაციების დროს, ანუ წითელზე, როდესაც გამწვავებულია სიტუაცია, როგორ უნდა მოიქცნენ პედაგოგები, სხვადასხვა სპეციალისტები, ასე ვთქვათ, ყვითელზე რას ვაკეთებთ და მწვანე სიტუაცია, როდესაც ყველაფერი, ასე ვთქვათ, დალაგებულია, როგორ ვიქცევით. ანუ ეს არის შემდეგ ჩაშლილი ეს გაიდლაინი ძალიან დეტალურად და ამას მოყვება ასევე ბავშვებისთვის გასაგებ ენაზე ახსნილი სიტუაციები. კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად ჩვენ ვიყავით ყვითელდონეზე. ყვითელდონეზე არის ის, რომ ერთი ჯგუფი, ბავშვების ერთი ჯგუფი, ეს სკოლაში იქნება თუ ბაღში იქნება, ერთი კლასტერია, ასე ვთქვათ. ერთი კოჰორტს ეძახიან აქ, ანუ მათ შეხება აღარა აქვს სხვა ჯგუფებთან, არც მასწავლებელს არა აქვს სხვასთან შეხება. ანუ ფიზიკური კონტაქტი არის შეზღუდული, ასე ვთქვათ რა. წითელდონეზე უფრო გამკაცრებულია ეს სიტუაცია. ანუ ერთი ჯგუფი უკვე რამდენიმე ჯგუფებად იყოფა და ახლა იმ ჯგუფებსაც აღარ აქვთ ერთმანეთთან შეხება. ეს არის ძირითადი პრინციპი ამ მოდელის, მაქსიმალურად ფიზიკური ურთიერთობების შემცირება, როდესაც ასე ვთქვათ, სიტუაცია უფრო მძიმდება. ჰიგიენა, როგორც გითხარით, ამაზე ძალიან დიდი ყურადღება მიმართული და ცოტათი მაინც თუ ვართ ცუდად, არ მივდივართ, ანუ გრიპი გვაკაცებულები ვართ, სანამ ტესტს არ ჩავიტარებთ, არ ბრუნდებით სკოლაში. რამდენად შესაძლებელია ქართულ სკოლებში თოთ ეს მოდელი ამოქმედდეს, ხო? 2 მეტრიანი დისტანცია, შესაბამისი სივრცეების გამოყოფა კლასში, რომ გადადება არ მოხდეს, თქვა კონკრეტულად COVID-19-ის. ჩემი აზრით, სკოლები და ბაღები აუცილებლად უნდა გაიხსნას. ეხლა როგორ გაიხსნება? ეს უკვე მეორე საკითხია, ხო? სტრატეგია უნდა არსებობდეს ამის, როგორ გაიხსნება. თუ არა, ანუ მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო თანხდება იმაზე, რომ უკიდურესი ზონა უნდა იყოს, ზომა უნდა იყოს სკოლების და ბაღების დახურვა. ეს აი ხელა პერიოდი, რაც ჩვენ გქონდა, ხო? მარტის და მოყოლებული რა გაკეთდა? იმაზე უნდა ვისაუბროთ, მაშინ იმისთვის, რომ სკოლა და ბაღი გახსნილიყო და რა კეთდება ახლა. ის არ იქნება გამოსავალი, რომ ვისაუბროთ ჰიგიენურად ცუდი სიტუაცია აქვს, 30 ბავშვია კლასში და ასე შემდეგ, ხო? აქ რაღაცა უნდა მოგვარდეს ახლა. ბავშვებს ვერ შევწირავთ ამ მდგომარეობას და ეს პანდემია თვალდაზე გარდასრულდება, ხო? იხსნება 1 თებერვლიდან და ძალიან მნიშვნელოვანია როგორ იხსნება, რა სტრატეგია არსებობს, იციან პედაგოგებმა რა უნდა გააკეთონ. თავად მშობლებიც არიან ძალიან ანერვიულებულები იმ თვალსაზრისით, რომ მათაც ეშინიათ სკოლაში ბავშვების გაშვება. თუმცა ინფორმაციული გაძლიერების კუთხით თქვენ რა გამოსავალს ხედავთ? თქო, როგორ შეიძლება რომ ამ შემთხვევაში მშობლები გავაძლიეროთ? ძალიან კარგი კითხვა, მართლა ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. აქაც იყო შიში, ხო? როცა გაიხსნა ბაღები, მე მაგალითად ერთი კვირა არ წავიყვანე, ჩემი შვილი ძალიან კარგად მახსოვს, მაგრამ რამ უშვალა? უშვალა იმან, რომ სახელმწიფომ შეაგროვა ყველანაირი კვლევა, რაც არსებობდა და თვითონაც ნორვეგიის სახელმწიფო ჩაერთო აქტიურად, რომ ეს კვლევები თვითონაც დაეწყო და განახორციელებინა და ის შედეგები, რაც ამ კვლევებმა დადო, არის ის, რომ ბავშვებში არის ძალიან ნაკლები გავრცელება, სკოლა არ არის გავრცელების ადგილი. რა თქმა უნდა, ჰიგიენური წესები უნდა იყოს დაცული, მაგრამ პედაგოგები არ ითვლებიან როგორც რისკ ჯგუფები, ასე ვთქვათ, რადგან სკოლაში დადიან. მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა გავლენა მოაქვს ჩაკეტილ სკოლებს და ბაღებს ბავშვებისთვის. ბოლო კვლევა, რაც დაიდო ახლა დეკემბერში, ამბობს კვლევა, რომ ბავშვებში ფსიქიკური მდგომარეობა ძალიან დამძიმებულია. ბავშვებში ძილის პრობლემები დაიწყო. ის ბავშვები, რომლებიც ძალადობის მსხვერპლები იყვნენ, მათზე აღარ შედის შეტყობინებები, ხო? ეს არის უმძიმესი რამ. ეს იმას ნიშნავს, რომ
ბავშვები დავტოვეთ მოცალადეებთან. ჩვენი გადაცემა ჰეშთეგ ყოველთვის საუბრობს, ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებაზე და აბსოლუტურად გვინდა ვისაუბროთ. ჩვენი განათლების სისტემა ზოგადად არამხოლოდ ადაპტირება, ეს არის ყველაზე მინიმალური რაც შეიძლება თქვა არ არსებობდეს ჩვენ სკოლაში არის გაცილებით დიდი პრობლემები როგორც სკოლაში ასევე სკოლამდე მოსამზადებელ სივრცეებში საინტერესოა თქვა ნორვეგიის მაგალითი ამ კუთხით როგორია აქ იყო უკვე პრიორიტეტებზე საუბარი ხო ეს ბავშვები იყვნენ პრიორიტეტები იმიტომ რომ ყველა ძალიან გათვითცნობიერებული ჰქონდა ჩაკეტვა რას ნიშნავდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის ეს გააზრებული ჰქონდა როგორც სახელმწიფოს ასე მუნიციპალიტეტებს იქ მომუშავე ადამიანებს და სწორედ ამის გამო იყო რომ მათთვის ღია იყო ასე ვთქვათ ეს სასწავლო საგანმანათლებლო პროცესი ბოლო კვლევაზე რომელიც ვახსენე ახლა სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება ამ კვლევამ აჩვენა რომ ძალიან საერთოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ეს მსოფლიო გამოცდილებაზე ვამბობ. რადგან მათთვის დაკეტვა ნიშნავს, რომ მათი განვითარება, ასე ვთქვათ, ვაფერხებთ ყოველდღიურად. რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც ჩვენი სახელმწიფო წინაშე დგას, განსაკუთრებით COVID პანდემიის დროს, ვთქვათ, რამდენიმე ვთქვათ შემაჯამებელი ფრაზით შეგვიძლიათ რომ ერთგვარად შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. მე ვიტყოდი, რომ პოლიტიკურ დონეზე ძალიან მაღლა უნდა ავიდეს განათლების საკითხი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, აქედან უნდა დავიწყოთ. ასევე მშობლების ინფორმირებულობა, რაზეც ვისაუბრეთ, რომ არის შინოდეს მშობელს და არის შინოდეს ბავშვს სკოლაში და ბავშვი წასვლის, როდესაც პანდემიაზე ვსაუბრობთ. ჰიგიენის წესები, ნუ ეხა ეს არის ძალიან ძალიან ბაზისური ალბათ, ვერაფერს ვერ მივახწევთ თუ ხელის დაბანის საშუალება არ გვექნება, ხო? თუ არ ვიცი, ის სითხეები რაც საჭიროა, ხელები გავიწმინდოთ, ის არ იქნება სკოლაში, ნუ მაშინ რაზე ვსაუბრობთ? ანუ ესეთი რაღაცა ელემენტარული საკითხები აუცილებლად უნდა მოგვარდეს და ეს მოგვარდება, ვფიქრობ, როდესაც ძალიან მაღლა იწევს ეს საკითხი პოლიტიკურად მნიშვნელოვანი გახდება. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის თამარ, წარმატებებს გისურვებ და პირველ რიგში ჯანმრთელობას.